Пирдабират ეშიუს ხოლეთის სიახლეებით ბრუნდებით კიევში უზენაეს სასამართლოსთან იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერების აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები ყოფილი პრემიერის გათავისუფლებას ითხოვენ. სასამართლომ ექსპრემიერის განაჩენის გასაჩივრებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება დღეს უნდა მიიღოს. დაცვის მხარე ტიმოშენკოს წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმის დახურვასა და მის გამართლებას მოითხოვს. საქმე ხება 2010 წელს რუსეთთან გაფორმებულ გაზის ხელშეკრულებას, რაც მოსამართლემ ტიმოშენკოს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამტებაში ჩაუთვალა და 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Я думаю, что სამართლიანობა იშვიათობაა უკრაინაში. ამიტომაც საოცრებას არ ველი. ტიმოშენკოს გათავისუფლებისათვის ბრძოლას განვაცხოთ. თუ სასამართლო ვერდიქს არ გააუქმებს, მაშინ ამას ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლო გააკეთებს. ბელარუსის პრეზიდენტმა საგარეო საქმეთა მინისტრი დაითხოვა ლუკაშენკოს ადმინისტრაციას გადაწყვეტილების ოფიციალური მიზეზი არ დაუსახელებია. 59 წლის სერგეი მარტინოვი საგარეო უწყებას 2003 წლიდან ხელმძღვანელობდა. მის შემსრულებლად 94 წლის ვლადიმერ მაკეი დასახელდა, რომელსაც მანამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობა ეკავა. საგარეო უწყებაში საკადრო ცვლილებას წინ უძღოდა დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბვა შვედეთთან. ივლისში შვედურმა PR კომპანიამ დემოკრატიის მხარდასაჭერად მინსკის სიახლოვეს პროგრამაციებით 800-მდე სათამაშო დათვი ჩამოყარა. ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის დანიშნვით ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი ვერ შეიცვლება. ახალი მინისტრი ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზაციას ვერ მოახდენს, რადგანაც იგი კვლავ რჩება ევროკავშირის სიაში, სადაც ბელორუსიელი მაღალჩინოსნები პერსონა ნონ გრატად არიან გამოცხადებულნი. Барак Обама ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს ქიმიური იარაღი არ გამოიყენოს ძინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი კონფლიქტში ჩარევას არ გამორიცხავს. ამ შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ობამას თქმით ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში კონფლიქტი სირიის საზღვრებს გაცდება. ამ დრომდე სირიაში სამხედრო ჩარევის ბრძანება არ გამიზია, მაგრამ ქიმიური იარაღის შესახებ კრიტიკული საკითხი, რაც თქვენ წამოჭერით, მხოლოდ სირიის შიდა საქმე არ არის, არამედ იგი ეხება რეგიონში ჩვენს მოკავშირეებს, მათ შორის ისრაელსაც. ვერ დაუშვებთ ქიმიური არსენალის უკონტროლებას. ასადის რეჟიმის და კონფლიქტის მეორე მხარეს მკაფიოდ გავაფრთხილეთ, რომ თუ შევამჩნევთ ქიმიური იარაღის გადატანას ან გამოყენებას, ეს გახდება წითელი ხაზი, რასაც შესაძლოა კოლოსალური შედეგი მოჰყვეს. საფრანგეთის პრეზიდენტი სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენელს შეხვდა. ფრანსუა ოლანდმა და ლახტარ ბრაჰიმმა სირიაში შექმნილი სიტუაცია განიხილეს. ალჟირის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბრაჰიმმა რამდენიმე დღის წინ კოფიანანი შეცვალა. 78 წლის დიპლომატი თავის დროზე ავღანეთსა და ერაყში წარმოადგენდა გაეროს. On listening mood et j'ai écouté monsieur le président avec beaucoup d'attention. La France est maintenant სადავო კონსულების საერთაშორისო სასამართლოში განხილვის შესახებ იაპონიის ინიციატივას სამხრეთ კორეა კვლავ უარით პასუხობს. ტოკიო ისტორიული სამართლიანობის აღდგენაზე საუბრობს და სეულს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ორ ქვეყანას შორის დადებულ ხელშეკრულებას ახსენებს. სამხრეთ კორეის საგარეო საქმეთა მინისტრი იაპონიის წინადადებას უარით პასუხობს და კონსულებთან დაკავშირებით დისკუსიას არაპირებს. მინისტრი ტოკიოსგან დავის შეწყვეტას ითხოვს და იაპონიას ტერიტორიის სეულის საკუთრებად აღიარებისაკენ მოუწოდებს. ორი ჩონგბროსონ თოქტოგა ორი ონთო. ჩვენი მთავრობის პოზიცია ნათელია, დოკტო ჩვენი ტერიტორიაა. არ ვაპირებთ ამ საკითხის გადახედვას და დავას საერთაშორისო სასამართლოში. თუ იაპონიას ორ მხრივი ურთიერთობების გაუმჯობესება სურს, მაშინ ბოდიში უნდა მოიხადოს. ილბონ ჯონგბუ ინსადრი დასანანია, როდესაც ვისმენთ იაპონიის მთავრობის არაგონიურულ მოთხოვნებს, მოუწოდებ ტოკიოს შეწყვიტოს უსაფუძლო და უმიზეზო პრეტენზიები. თედანი იუგამსიროკე საერთაშორისო სასამართლოში სადაო კონსულების საკითხის გადაცემის არგუმენტად იაპონიის ხელისუფლებას 1965 წელს სეულსა და ტოკიოს შორის დადებული შეთანხმება მოჰყავს. ეთაკისმავა ეთისტეკინიმო. ისტორიულად და საერთაშორისო სამართლის მიხედვით ტაკეშიმა იაპონიის ტერიტორია. 10 აგვისტოს კუნძულზე სამხრეთ კორეის პრემიერ-მინისტრის და კაბინეტის წევრების ჩასვლა მიუღებელია და ეწინააღმდეგება ჩვენს ინტერესებს. ეს ძალიან დასანანი შემთხვევაა. სამხრეთ კორეის გარდა იაპონიას ტერიტორიული პრეტენზიები აქვს კიდევ ორ სახელმწიფოსთან. სენკაკუს კუნძულზე, რომელსაც ჩინეთი საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს, 150-მა იაპონელმა აქტივისტმა გასულ კვირას ეროვნული დროშა აღმართა. იაპონია კურილის კუნძულებს ედავება რუსეთის ფედერაციას. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოახდინა. იაპონიისა და სამხრეთ კორეის უთანხმოების პარალელურად დაძაბულობა სეულსა და ფხენიან შორისაც მატულობს. სამხრეთ კორეაში ანტიტერორისტული წვრთნები ჩრდილოეთ კორეამ გააპროტესტა. სწავლებაში ამერიკელი სამხედროებიც მონაწილეობდნენ.
Somalis ახალი პარლამენტი ყავს 211-მა დეპუტატმა საზეიმო ფიცი უკვე დადო. ქვეყანაში დასრულდა დროებითი მთავრობის ხანგრძლივი გარდამავალი პერიოდი. საზეიმო ღონისძიება დედაქალაქ მოგადიშუს საერთაშორისო აეროპორტში შედგა. მიღებული იყო უსაფრთხოების უპრეცედენტო ზომები. აეროპორტის შენობას ჯარი და პოლიცია ერთობლივად იცავდა. ცერემონიას ყველა პოლიტიკური ლიდერი, მათ შორის გარდამავალი მთავრობის პრეზიდენტი შარიფ შეიხ აჰმედი წესრებოდა. Euros krizis ma Latvija daapikra sheuvertsdes tu ara saerto evropul valutas kveqnis finansta ministris gantskhadebit eurostan miertebis sakitkhs akhlo momovalshi euros gatsmiti kursi gadatsvats. Latvija eurostan miertebas 2014 tsmidan gebos. Мексикаში ყოფითი და ორგანიზებული კრიმინალი ურთულეს პრობლემად რჩება. კატასტროფას აღწევს მსხვერპლის რაოდენობაც. მხოლოდ გასულ კვირას აკაპულკოს ტურისტულ ზონაში პოლიციამ 16 გარდაცვლილი იპოვა. მექსიკის პრეზიდენტის ფილიპე კალდერონის მიერ ნარკოკარტელების წინააღმდეგ ზომების გამკაცრებას ნარკომოვაჭრეებმა ძალადობის ახალი ტალღით უპასუხეს. 2006 წლიდან დანაშაულს 55000 მეტი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Цлери голу Америки შეერთებულ შტატებში მაღალი სიცხეების გამო დინარე მისისიპის წყლის დონე მნიშვნელოვნად დაიწია. მხოლოდ გრინვილში 97 სატვირთო გემი გაჩერებულია და წყლის დონის მატებას ელოდება. რამდენიმე სატვირთო ნაპირზეა გამორეკული წყლის ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებამ გადაზიდვების ფასების მკვეთრი მატება გამოიწვია. Უჩვეულოდ ცხელი ზაფხულია გერმანიაში, ჰაერის ტემპერატურა პლუს 33 გრადუს აღემატება. განსაკუთრებით ცხელა ბერლინში, საცურაო აუზებზე ხალხის რეკორდული რაოდენობა ფიქსირდება. ექიმები მოსახლეობას საკმარისი რაოდენობის სასმელი წყლის მიღებისკენ მოუწოდებენ. ცხელა საფრანგეთშიც, სამხრეთ რაიონებში ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუს მიაღწია. სიცხეს უჩივიან პარიზშიც, თუმცა დედაქალაქში დღეიდან ტემპერატურა მკლება დაიწყო. Buenos Aires-ში ტანგოს მსოფლიო ჩემპიონატი გრძელდება 2012 წლის ჩემპიონის ტიტულის მოსაპოვებლად ერთმანეთს მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასული მოცეკვავე წყვილები ეჯიბრებიან. უკვე ცნობილია ნახევარფინალისტების ვინაობა, გამარჯვებული წყვილი კი 28 აგვისტოს გამოვლინდება. ტანგოში შეჯიბრებას არგენტინა უკვე მეათედ მასპინძლობს. საცეკვაო ნომრების გარდა ტანგოს მოყვარულებს ჩემპიონატის ფარგლებში უფასო ცეკვის გაკვეთილებზე დასწრება შეუძლიათ.